გამარჯობა, მოგესალმებით, მივესალმები შენი დილის მაყურებელს. მე გახლავართ ფიტნეს ინსტრუქტორი დია ჯავახიშვილი და დღეს მაყურებელთა თხოვნით მინდა შემოგთავაზოთ დიაფრაგმისა და უშუალოდ ფილტვების ვარჯიში, რომელიც განკუთვნილია COVID ვირუსით გადატანილი ადამიანებისთვის. ამისათვის დაგვჭირდება მხოლოდ ჯოხი, სუბუქი, თუმცა თუ ჯოხი არ მოგვეძებნება სახლში, შეგვიძლია მის გარეშეც გავაკეთოთ. თუმცა მე წარმოგიდგენთ ჯოხის ვარიანტს, რომ დაახლოებით იცოდეთ როგორ სრულდება სიზუსტე და ზედმიწევნით გააკეთოთ სახლის პირობებშიც. პირველი, მე დავდგები გვერდულად, რომ უფრო თვალსაჩინო იყოს, აუცილებელია გავწიოთ ხელები წინ და რაც შეიძლება უკან მიგვაქვს ზურგი, თავი იყურება ქვევით და ვარჯიშებს ვასრულებთ ძალიან ნელა და მსუბუქად, ზედმეტი დატვირთვის გარეშე. წამოვიწევით და შემოვდივართ. ისევ წინ, ეცადეთ ზურგი რაც შეიძლება კარგად გაშალოთ უკან და შემოყვაქვს. სუნთქავ თანაბრად. ზურგის გაწევის დროს აუცილებლად ამოისუნთქეთ. შემოვდივართ, გაისუნთქეთ. ხა გადავდივართ მეორე ვარჯიშზე. იქიდან გამომდინარე, რომ COVID გადატანილ ადამიანებისთვის არ არის რეკომენდირებული მაღალი კარდიო ვარჯიშები, ასევე არ არის სასურველი, რომ დაიტვირთონ ისინი დასაწყისშივე. სასურველია ყველა ვარჯიში გააკეთოთ ნელა და ფრთხილად, ხოლო თუ იგრძნობთ რაიმე დისკომფორტ, აუცილებლად გაჩერდით და დაისვენით. მეორე ვარჯიში შემოგვაქვს ხელები მაქსიმალურად შორიდან და ვეხუტებით საკუთარ სხეულს და თან მაქსიმალურად მოიხარეთ. ამოისუნთქეთ და გაიშალეთ. ისევ ჩაისუნთქეთ. და ამოისუნთქეთ. და ხუთი. ყველა ვარჯიში სრულდება 5-დან მაქსიმუმ 10 გამეორება. გააჩნია რამდენი ხანია გასული დაავადების შემდეგ და ასევე როგორ ფიზიკურ მდგომარეობაში ხართ. მესამე ვარჯიშისთვის კი დაგვჭირდება უკვე ჯოხი. საკმაოდ მსუბუქი. შეგვიძლია ასევე დავიჭიროთ პლასმასის მსუბუქი ჯოხი. ხელები ზევით და მაქსიმალურად გადავდივართ ჯერ ერთ მხარეს, აი მაქსიმალურად რო გაიწელოს თქვენი გვერდები მრგვალად. შემდეგ ისევ გავსწორდებით და გადავალთ მეორე მხარეს. ყურადღება მიაქციეთ სუნთქვას. ეს. აქედან გადავდივართ შემდეგ ვარჯიშზე. ახლა უკვე ჯოხის დახმარებით ვიწევით უკან. კერდა წინ ბოდიში ქვევით და ნელი მოძრაობით ამოვდივართ და ვიჭიმებით ზევით. ისევ ზევიდან გადავდივართ წინ, გაჭიმულები ქვევით და ნელა-ნელა ამოვდივართ და ვიშლებით ზევით. ვარჯიშები შეიძლება მოგეჩვენოთ მარტივი, მაგრამ იმ ადამიანებისთვის, ვინც COVID-ი გადაიტანა, ეს საკმაოდ რთული შესაძრულებელია დაზიანებული ფილტვის უჯრედებიდან გამომდინარე, ამიტომ ძალიან სიფრთხილით მოეკიდეთ ყველა ვარჯიშს. შემდეგი ვარჯიში მაქსიმალურად წინ და ვატრიალთ. ზურგს ვხრით, შემოტანისოს ბიჭიმებით ბეჭებს შლით. ისევ წინ, ზურგი გაგვაქვს და შემოგვაქვს ხელები. ხელები წინ, ზურგი უკან, ხელები სხეულს უახლოვდება, ბეჭებში ვიშლებით. ისევ სუნთქვას მიაქციეთ ყურადღება. ამის შემდეგ უკვე ჯოხი აღარ დაგჭირდება, მხოლოდ ხელების მეშვეობით დავდებთ მხრებზე და მაქსიმალურად ზევით ვიწევით. ჩამოგვაქვს. ისევ იდაყვებს მაქსიმალურად ზევით, ჭიმავთ
ვაფიქსირეთ. ჩამოგვაკ. Sami. Ai chimebit. Ai unda gznobdet rom es tkeni diafragma. Neknebi kargat iqevazevit. Da mere supukat chamoitan tkhelebs kwevit. დღეისათვის სულ ეს იყო. სასურველია ეს ვარჯიშები გააკეთოთ დღის განმავლობაში 3-4 ჯერ მაინც, ძალიან ნელა, მსუბუქად და რაც მთავარია, ისუნთქეთ თანაბრად, არ გადაწვირთოთ ზედმეტად თქვენი სხეული, ვინაიდან ის ახლა გადის აღდგენით პროცესს და თქვენ უბრალოდ უნდა მიეშველოთ მას ამ პროცესის უფრო ჯანსაღად წარმართვაში. მე გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრაში.